Schon ein Film mit Jack Nicholson, der Morgan Freeman im Monat in Leoben, Zalian, wie war es? Film in Dam, Film in Dam, Gavi Gemme, am Kavis, Arsebo, Bisches, Achepta. Auch mit der Rotpilisch, Chesad Lebelia, da Gemme, Schweizer Schoris, Anishen, Verkreda, Magram, Amas, aber sie trennt mir, wird mir Kavas. Auch die Leute, die sich mit dem Kaffee einschicken, haben wir nicht gewählt, aber wir haben auch die Leute, die sich mit dem Kaffee einschicken, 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 Auit. Trilis aber mit der Gemon und der Zalian Gemrielia. Da haben wir den Alkohol, das ist mir nicht schön. Aha, nun, Nabachusevins, Rabt Marto, Ava, der Rabit Tubergamot, ich habe Nabachusev, Alkohol, ich nehme bei sich, ich habe es letztrom, aber Stanel, der Alkohol ist Dalios. David Rotmom, der Bader, hast du erkannt, der Pedro Rixi. Avas, Trilis Avas, das heißt, Starbucks ist Trilis Avas. Schem de Quaschaut. Avis. Likiors, Kavas. Ich habe mich in der Gegend gebracht, dass ich mich in der Gegend gebracht habe. Ich habe mich in der Gegend gebracht. Ich habe Aha, nu, es ist ja, ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut kann. Aber ich habe gesagt, dass ich Alkohol nicht mehr so gut kann. Aber ich habe gesagt, dass ich Es ist ein Chavas, ein Beilisi, ein Likiori, ein Likiori, ein Nuschis Likiori, ein Ich habe eine Prozesse gedrückt. Ich habe eine Prozesse Da, შემდეგ ამ კოქტეილის გაკეთება მე მგონი ისეთი ინგრედიენტებია, რომ სახლის პირობებშიც არ არის რთული, ხო? შემდეგ უნდა დავაბლენდეროთ ეს ყველაფერი. Ანუ ავიღეთ ყავის, აბა როგორი მეხსიერება მაქვს, ეხლა საინტერესოა ბეილისი, ყავის თხილის კოქტეილი, ყავის კოქტეილი, ბეილისი, უბრალოდ ნუშის კოქტეილი და ეს თხილის იყო, ხო, ედო? კაკაოს Kakaos Cocktail, ja, nur Artis, der Gatwim macht so Turmeragazebs. Kakaos Likiori, Bevrich, Inuli, Rze, da, wo was hat Chikashi? Da, aber? Kawa Chawas. Ah, Kawa, ich hab Iroeli, Romeli, Suka Chawas, Chiknit, Zalian Lamazet, Kamo, ich hab da Tartsmona Boulevard, Gemozekne, Zalian Gemrieli, Shades Lebei, Gromevkna. Wem Goni Arga Gipuchept? Geh, Miuchti, der Schuashi, geh. Wem Goni Zalian Lamazet, Ай, შვენიერი გამოვიდა. Და საერთოდ აი ამბობენ რომ ზოგი აზოქს აქვს მოსაზრება რომ ყავა არც ისე კარგია ჯამრთელობისთვის, ზოგი ამბობს რომ პირიქით ძალიან კაია. Შენ აი როგორც ესეთი გამოცდილი ბარმენი, რას ეტყვი ჩვენს მაყურებელს? Რამდენად კარგია ან ცუდია ყავა ჯამრთელობისთვის? ჯამრთელობისთვის, ანუ კარგია უფრო ხსნის გონებას. Მეხსიერებისთვისაც კაია, მე მგონი. Და დილით ყავა გამოსაფხიზლებლად არის ძალიან კაი. Ეხა უნდა შემოგვიერთდეს ცოტნე მეორე ბარმენი, რომელიც მოამზადებს ყავის ლიმონადს. Მოდი ცოტნე დაგვეხმარე, გადავიდეთ ყავის ლიმონადზე, მე ამ ასობაში დავაგემოვნებ. Რა ლამაზი, აი ძალიან ლამაზად გამომივიდა, მე მგონი ამისი მოსმა. Karamellis Sirop, ja, mir schmeckt gut, dass wir mal das machen. Aber die Uzbet Kavak hat Kavis Limonatitz, Romelis Arestros Damigemovne, Biada, Pirulat Kavigar, Sartot Kavis Limonatitz, Arsabustan, mir haben es Davagemovne. Das scheint, da ist Kavak, ich habe das Kavak. Schön Kavak, ich habe das Kavak, Marti Cocktails, Romelis Zadeva, Kavis Limonatitz, und Rasgulis, Kavis Limonatitz. Aris, es ist Tragatrum. Agdeps Madas. Aris Dieturi. Da, Arabs, Avis Gema. Absolut, da, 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 da,
მე მეგონა რომ აქედან ამოიღე. კარგი, არა უშავს. შემდეგ ამ პაკეტს ხსნით ძალიან მარტივად. ჩავყრით ამ ხნილს. ინული უნდა მე მგონი, მე როგორც ვიცი, ხო? კი, კიდევა ინული, ეს კარგად გავხსნათ. ან კარგად უნდა გაიხსნას წყალში, რაც მთავარია და მე მგონი ცხელი წყლით ეს არ იქნება თქვილი. შემდეგ დავამატებ ყინულს. შეიძლება უფრო მეტი ყინული დავამატოთ, ანუ ზემოს მომენტია, იმიტომ რომ საკმაოდ არომატულია. ძალიან არომატულია, უკვე ვიგზენი ეს არომატი. დავამატებ ცოტა წყალს, რომ უბრალოდ კარგად გაიხსნას. ცივ წყალს, ხო? ცივ წყალს შეულებულად. შემდეგ აქ უკვე არის გემოს მომენტი, ვის როგორ უყვარს. ზოგადად ამ კოქტეილს ემატება კარამელის სოუსი. შეგვიძლია თეთრი შოკოლადის სოუსი ან გოგრის სოუსი დავამატოთ. არის კიდე რამოდენიმე სოუსები, მაგრამ ამ შემთხვევაში კარამელი თუ შოკოლადი, თეთრი შოკოლადი. თეთრი შოკოლადი უფრო უკეთესი იქნება. იმიტომ რომ კარამელით ერთი კოქტეილი უკვე გვაქვს. ანუ დავამატებთ თეთრ შოკოლადს. აუცილებელია იყოს ძალიან ბლანტი სოუსი. ნუ კარგი იქნება თუ ფონტანა, სტარბაქსის სიროფი იქნება. დიახ. დავასხავთ ამასაც და მე მგონი მზად არის ხო ჩვენი კოქტეილი? ამას ჭირდება დაბლენდება და მე უკვე მზად არის. კარგით, ანუ ესე იგი ძალიან გემრიელი ყავის ლიმონათი შემოგთავაზე, ძალიან გემრიელი კოქტეილი მე დავაგემოვნე და მართლა ძალიან გემრიელია, ასე რომ შეგიძლიათ მობრზანდეთ კოფილაინში და მიირთოთ ნებისმიერი ყავა და კოქტეილი, რომელიც ჩვენ აქ დღილას გავაკეთეთ, ასევე ძალიან ბევრ საინტერესო კოქტეილს შემოგთავაზებენ ბიჭები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა ანი შენი მისთვის, რომ გაგვაგებინე, რომ თბილისში შესაძლებელია ამდენი სახეობის ყავის დალება.